მოგზაურობთ მე-9 არს 9 საათზე ლიბერალმა 8 თვიანი პაუზის შემდეგ ბეჭდური გამოცემა განაახლა დღეიდან საზოგადოებრივი პოლიტიკური ჟურნალი ყოველ ორ შაბათს გამოვა და მისი შეძენა როგორც დედაქალაქში ასევე რეგიონებში იქნება შესაძლებელი. 8 თვიანი პაუზის შემდეგ ლიბერალი 2000 ძალიანი ტირაჟით განახლდა. საზოგადოებრივი პოლიტიკური ჟურნალის 105 ნომერი დღეს გამოვიდა. შევძელით რომ აღვედგინა ჩვენი ჟურნალი. ამის საშუალება ჩვენ მოგწია იმან რომ გავაფორმეთ სარეკლამო კონტრაქტი მე-9 არხთან, რომელიც ჩვენთვის იქცა დამატებით შემოსავალად იმისთვის რომ დაგვებრუნებინა ბეჭდური გამოცემა. თუმცა ჩვენს მთავარ დაფინანსების მთავარ წყაროდ, ასე ვთქვათ, ორ წყაროდ რჩება აირექსის მედიის მხარდაჭერის პროგრამა, ისევე როგორც სოროსის ფონდი. ჟურნალის პირველი ნომერი 2009 წელს გამოვიდა. ლიბერალი ძალიან მალე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ქართული გამოცემა გახდა. 2012 წლის იანვარში ჟურნალის ბეჭდური გამოცემა ფინანსური პრობლემების გამო შეწყდა. ამ ხნის განმავლობაში ლიბერალი აქტიურ ინტერნეტ პორტალად რჩებოდა. მთელი კვირის განმავლობაში ინტერნეტში გამოქვეყნებული ჩვენი მასალები საუკეთესო კრებული იბეჭდებოდა 8 გვერდიან შავ-თეთრ გაზეთთან, რომელიც ვრცელდებოდა რეგიონულ გამოცემებთან ერთად. 7 პარტნიორი გაზეთი ყავს აჭარიდან კახეთამდე. ლიბერალს აქტიური მკითხველი რეგიონებშიც გაუჩნდა, ამიტომ რედაქცია ჟურნალის პარალელურად გაზეთის გამოცემას კვლავ განაგრძობს. ხელმისაწვდომი იქნება ჟურნალის ელექტრონული ვერსიაც, რომელიც 3000-მდე ადრესატს ეგზავნება. ვდილობთ, რომ ყველა თემა, რომელიც დაიგეგმება და გავაკვირის ნომერში, იყოს სიღრმისეული, ამომწურავი და ცემდეს ყველაზე მნიშვნელოვან და მთავარ კითხვებს პასუხს. პრესის სტენდებთან დღეს ლიბერალის ერთგულ მკითხველსაც შევხვდით. დიდი ხანია ლიბერალის მკითხველი ვარ. დღეს რომ უნდა გამოსულიყო ვიცოდი და გამიხარდა ძალიან. არის გამორჩეული ჟურნალი, გამორჩეული ავტორებით, ყოველთვის აქვთ ხარისხიანი რუბრიკები, ბლოგები. 56 გვერდიანი ჟურნალის შეძენა, რომელსაც მკითხველი უკვე 8 თვე ელოდება, საგაზეთო ჯიხურებში დღეიდან იქნება შესაძლებელი.